ჩვენ საგანგებოდ გავედით ქალაქში, რათა დაგვეფიქსირებინათ დღევანდელი სიტუაცია ქალაქში და ერთი კითხვით მიმართეთ ქალაქის მაცხოვრებლებს. უკაცრავ, თუ შეიძლება ერთი წუთით რამოდენიმე კითხვას დაგისვათ. მიაუ, მოგწლიეთ. მეტი საქმეა გაკ. მიაუ. რა სიტყვით დღევანდელი ცხოვრების შესახებ? Мяу-мяу, упер-аура. Ахла ჩვენ გავისაუბრებით ფოთლებს. ფოთლებო, თუ შეიძლება გითხარით დღევანდელი დღის შესახებ, რამოდენიმე ორიოდე სიტყვა. მაგრამ სიჩუმე, ფოთლები არაფერს არ ლაპარაკობენ. მათ ხმა გაკმინტეს. რა ხდება?